ორი მაესტრო, ასე ქვია ნინო ჩხიკვიშვილის ახალ წიგნს, რომლის პრეზენტაციაც კულტურისა და ძეგლთადაცვის სამინისტროში მოეწყო. გამომცემლობას თეონჯის მიერ გამოცემული წიგნი ოთარ ჩხეიძისა და ერლო მახვლედიანის შემოქმედებითი ცხოვრების ეპიზოდებს ასახავს. წიგნის ავტორი ოთარ ჩხეიძისა და ერლო მახვლედიანის ყოფილი სტუდენტია. გამოცემაში ასახულია მწერლებთან შეხვედრების ამსახველი ეპიზოდები, რომლებიც დიდ შემოქმედთა პიროვნულ თვისებებს წარმოაჩენს. დღეს კულტურის სამინისტროში წარდგენაა ნინო ჩხიკვიშვილის რიგით მეექვსე წიგნის ორი მაესტრო და მართლაც ორი დიდი მაესტრო შეიძლებოდა დაგვემატებინა ერთი სიტყვა კიდევ ორი დიდი მაესტრო ოთარ ჩხეიძე, ერლო მახვლედიანი, ეს არიან მართლაც ის ადამიანები, რომელთა ცხოვრებაზე თითქოს ყველაფერი ვიცით, მაგრამ როდესაც წავიკითხავთ ამ წიგნს, გავიგებთ ძალიან ბევრ საინტერესო ეპიზოდს მათი ცხოვრებიდან. ორი მაესტროს წარდგინება ხდება. ორი მაესტრო, ერლო მახვლედიანი და ოთარ ჩხეიძე. ეს ის სახელებია, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია. და არა მარტო ჩემთვის, საერთოდ სრულიად საქართველოსთვის, მაგრამ ჩემთვის იმიტომ ვამბობ, რომ ისინი ჩემი პედაგოგები იყვნენ.